პოლიტიზირებული დიპლომატიური სამსახურები და კანონის უხეში დარღვევა საქართველოს საელჩოს თანამშრომელთა მიერ. პირები, რომლებსაც ქართული სახელმწიფო ფულს დიპლომატიური მისიის შესრულებისთვის უხდის, კონკრეტული პოლიტიკური ძალის დისკრედიტაციით არიან დაკავებულები. გამოქვეყნდა შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს მეორე მდივნის ხათუნა ოყროშიძის პირადი მიმოწერა ამერიკელ ექსპერტებთან, სადაც ოყროშიძე ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციას ცდილობს. ამის გარდა ცნობილი ხდება, რომ შავ პიარში ჩართულია საქართველოს საელჩო ბელგიაშიც. ივანიშვილი ოფშორში დარეგისტრირებული კომპანიებიდან მილიონობით დოლარს ხარჯავს. ქუთაისის აქციაზე მისულ ადამიანებს 1000 ლარს დაპირდნენ. ადგილი აქვს ქართული ოცნების მხრიდან ჟურნალისტებზე ზეწოლას. ამ ყველაფერს ბელგიაში ქართული დიპლომატიური მისიის წარმომადგენელი ერთ-ერთი ევროპული ფონდის ხელმძღვანელს წერს. არც ვაშინგტონში და არც ბრიუსელში საქართველოს საელჩოებში ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს ელექტრონული მეილები ერთადერთი სამხილი არ არის მართველი გუნდის მიერ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების საქმეში. მსგავს წერილებს ევროპულ ფონდებსა და მკვლევარებთან ბელგიაში მომუშავე ქართველი დიპლომატებიც გზავნიან. 29 ივლისი დათარიღებულ წერილში საელჩოს თანამშრომელი ქალბატონი ერთ-ერთი ფონდის ხელმძღვანელს წერს. უკანასკნელი თვეების მანძილზე ქართული ოცნება სისტემატურად იყენებდა ოფშორულ ზონებში დარეგისტრირებულ 30-მდე ერთმანეთთან დაკავშირებულ კომპანიას ქართულ პოლიტიკაში დაფარული გზით დიდი რაოდენობით ფულის შემოსატანად. აღნიშნული ქმედება საფრთხე შეიცავს საარჩევნო პროცესისთვის. 2012 წლის 5 ივნის კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები დაპირდნენ 1000 ლარიან საჩუქრებს ქუთაისში გამართული აქციის დროს. მსგავსი დიპლომატიური კორესპონდენცია, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს გამოაქვეყნა, ორგანიზაციისთვის საფუძველი გახდა ხელისუფლებისთვის მიემართა და კანონ დარღვევაზე შესაბამისი რეაგირება მოითხოვა. ეს ნამდვილად ცალსახად არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, რადგანაც ცალსახად დიპლომატის სამსახურის შესახებ კანონი ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ადამიანი იწყებს სამსახურს დიპლომატიურ სამსახურში, მას აკრძალული აქვს ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ პროპაგანდის და აგიტაციის გაწევა. ხელისუფლება დიპლომატიურ გზავნილებში კანონ დარღვევას ვერ ხედავს. პირიქით, მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ უცხოეთში საქართველოს წარმომადგენლები ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებენ. იმ კომუნიკაციაში, რომელზეც არის საუბარი, უბრალოდ იყო ამოკრეფილი ფაქტები და გამონათქვამები, ციტატები ბიზინა ივანიშვილის თუ ამ კოალიციის სხვა წევრებისა, ყოველგვარი შეფასებების გარეშე. ისინი საქართველოს სახელმწიფოზე კი არ მუშაობენ, არამედ მუშაობენ და დაკავებულები არიან ძირითადად ქართული ოცნების მისი ლიდერის და პოლიტიკური გუნდის დისკრედიტაციით. დიპლომატიურ მიმოწერაზე ჯერ განმარტება არ გაუკეთებიათ საგარეო საქმეთა სამინისტროში. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოში კი სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. ალბათ საქართველოს მიერ დიპლომატიური კორესპონდენციის გამოხმაურებას უბრალოდ ამ წერილებს გამოეხმაურა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც დღეს სვანეთში იმყოფებოდა მოსახლეობასთან შეხვედრაზე. მან განაცხადა, რომ მისთვის ახალი არ არის მსგავსი კორესპონდენციის არსებობა და იქვე აღნიშნა, რომ ქართველი დიპლომატები სრულად არიან ჩართული ანტიკოალიციური წერილების მომზადებასა და დაგზავნაში. ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადების მოკლე მონაკვეთი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. კარგი რომ გამოაქვეყნეს მის ინფორმაცია მქონდა უფრო ადრეული. მე ესეთ რამესაც გეტყვით, რომ როდესაც ევროპარლამენტში განიხილებოდა დებატები იყო თუ გახსოვს 4 თუ 5 ივლისს. იქ პირდაპირ პარლამენტში საერთო წარმომადგენლები არიგებდნენ ფურცლებს, არიგებდნენ ინფორმაციას, რომელიც იყო აბსოლუტურად სრულ. ჩემ სიტყვებს ამახინჯებდნენ. ერთი გამოსვლა მეორეზე იყო გადაგმული. Ну, ამას რა ქვია, მე არც ვიცი რა შეიძლება დავაკროთ. თაღლითობა შეიძლება ამას დავაკროთ. ამით არის დაკავებული ჩვენი ხელისუფლება. ეს არის სააგაშვილის იდეოლოგია, არაფერი შემთხვევითი არ არის. საელჩოების უმრავლესობა აცილებენ ამას. კარგია, რომ დაიწყო პროცესი ამის გახსნის, ჩვენ დღეს ვმუშაობთ ამაზე. და ჩვენ გამოვაქვეყნებთ მასალებს, როგორც აქვეყნებენ ისინი თვითონ. ვინავალებს ქართულ დიპლომატებს მსგავსი წერილების მომზადებას და დაგზავნოს მეცხრე არხი ამ შეკითხვას ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე და დასვამს, რომელსაც ტრადიციულად ასევე მართავს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე. მადლობა. შავ პიარში ჩართული დიპლომატიური სამსახურის შესახებ მახაშ ჭკადუა საუბრობდა.